რომ ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც ქვემბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება მცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგოთ. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირდაპირ აგროგარემოში. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ 2020 წლის 1 იანვრიდან იმ რეგულაციებზე, რომელიც ამ პერიოდიდან ამოქმედდება. ეს არის საქართველოს კანონის სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის მიხედვით გაწერილი რეგულაციები, რომელშიც გარკვეული პუნქტები იყო გათვლილი, რომ ამოქმედებოდა 2020 წლის 1 იანვრიდან. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი ნიკოლოზ ბენიანიძე, ფერმერი, კომპანია შირაქის ხელმძღვანელი, საქართველოს მერძევეობის ასოციაციის თავმჯდომარე, ბატონი კახაბერ კონიაშვილი, საქართველოს რძისა და რძის პროდუქტების მწარმოებელთა ასოციაციას საქრძის აღმასრულებელი დირექტორი და ბატონი თენგიზ კალანდაძე, საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათისა და სოფლის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა ბატონებო, რომ მოგბრძანდით. სხვადასხვა სფეროა წარმოდგენილი პრინციპში, ფერმერების ასოციაციებიც და სახელმწიფო სტრუქტურაც. ბატონ თენგიზ, დავიწყებ იქიდან, რაც ვთქვათ ის რეგულაციები, რომელიც ამოქმედება 2020 წლის 1 იანვრიდან. ეს შეეხება იმ წვრილ მეწარმეებსაც, რომლებიც მოინდომებენ საკუთარი პროდუქტის, თუ ისინი არიან მეცხოველეობის, მემცენარეობის თუ სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებლები, წვრილი მეწარმეები, რომლებიც აქამდე არ იყვნენ ვალდებული, ვთქვათ, მათი ბიზნესი დაქვემდებარებოდა აღიარებას, როგორც სურსათის მწარმოებლის აღიარებას და ისინი დარეგისტრირებული იყვნენ გარკვეულ იურიდიულ პირებად. ანუ გარკვეული რეგულაციები შემოდის და ეს რა გავლენას იქონიებს, რას ვთქვათ, იყო ისეთი ინფორმაციებიც, რომ ყველა იქნება ვალდებული, ვთქვათ, რომ დარეგისტრირდეს, ვინც ბაზარზეც კი არ ცდილობს, ვთქვათ, საკუთარი პროდუქტის გატანას. თუ ეს რეგულაცია შეეხება უშუალოდ მათ, ვინც მოინდომებს, რომ ჩაებას იმ ჯაჭვში, რაც არის მომხმარებლამდე პროდუქტის მიწოდება. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ხელმოწერისათვის და ვსაუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხებზე, მივესალმებით ჩემს კოლეგებს. ჩვენ კერძო ბიზნესი ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ამ საკითხებთან დაკავშირებით და გვქონდა მასთან კონსულტაციები. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ჩვენ ძირითად კანონში, რომელსაც სურსათის კოდექსს ვეძახით, იყო ჩანაწერი გაკეთებული, რომ 2020 წლამდე სახელმწიფო კონტროლი და კონტროლის მექანიზმები არ ვრცელდებოდა ოჯახური წარმოებაზე და ოჯახური წარმოების სუბიექტზე, ანუ ფიზიკურ პირზე, რომელიც პირადი მოხმარებისათვის ან არაორგანიზებული გზით აწოდებს ბაზარს თავის პროდუქციას. 2020 წლიდან ავტომატურად ამოქმედება ეს ნორმა ამ კანონში და მათზეც გავრცელდება სახელმწიფო კონტროლი და შესაბამისად ინსპექტირების მექანიზმი. ამისათვის ჩვენ ჯერ კიდევ 6 თვის წინ რა განსხვავება არაორგანიზებულ და ორგანიზებულ მიწოდებასთან, ესეც რო გამოვიდა პრობლემა მინისტრის და მინისტრის პირველი მოადგილის დავალებით ჩვენ კიდევ 6 თვის წინ დავიწყეთ მოსამზადებელი პერიოდი ამასთან დაკავშირებით. ჩვენი სპეციალისტები სპეციალურად გავუშვით ლატვიაში, სადაც მსგავსი გამოცდილება აქვთ მათ და გავიზიარეთ ეს გამოცდილება და სწორედ აქ არის პრობლემა, რომ სად გადის ზღვარი არაორგანიზებულ მიწოდებასთან დაკავშირებით. ეს ზღვარი დღეს არსებული ნორმატიული აქტებით გავლებული არ არის, ანუ ჩვენ არ ვიცით რა რაოდენობით ან რა ინტენსივობით უნდა მიაწოდოს დაუშვათ ფიზიკურმა პირმა ბაზარზე თავისი პროდუქცია და რომელიც ჩაიკლება არაორგანიზებულ მიწოდებად. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, შექმნილი არის მთავრობის დადგენილების პროექტი ჯერჯერობით, რომელიც განხილვის პროცესშია. ჩვენ მქონდა საკმაოდ ფართე
განხილვა როგორც კერძო სექტორთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ყველა დაინტერესებულ პირთან, ანუ განვიხილეთ ამ დადგენილების პროექტი და რა წერია დადგენილებაში, ესე იგი, პირველი მექანიზმი ის, რომ კანონის შეეხება, სახელმწიფო კონტროლის შეეხება ფიზიკურ პირებს, ანუ ოჯახური წარმოების სუბიექტს, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავაჩინოთ ახალი რეესტრი, რომელსაც განახორციელებს რუსეთის ეროვნული სააგენტო. როგორც მოგეხსენებათ, ბიზნეს ოპერატორი, ანუ იურიდიული პირი, რომელიც აწარმოებს სურსათს, უნდა იყოს დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში, როგორც ბიზნეს ოპერატორი, ხოლო ოჯახური წარმოების სუბიექტია ფიზიკური პირი, მას ამის ვალდებულება არ იქნება და მათზე ჩვენ გავაკეთებთ ცალკე რეესტრს სურსათის ეროვნულ სააგენტოში. ეს რას ნიშნავს? ამით მინდა ვუთხრამე ყველა იმ ბებოს ან ფიზიკურ პირს ესე დავარქვათ მოფერებით, რომ თუ ისინი მოვლენ თავისი ნებით და ვურჩევ რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ კანონი მათზე ვრცელდება და დარეგისტრირდებიან სურსათის ეროვნულ სააგენტოში, მათზე ესე იგი სახელმწიფო კონტროლი არ გავრცელდება. ანუ ეს მათ სასარგებლოდ არის გაკეთებული და სად გავავლეთ ზღვარი. ჩვენ პირდაპირ ჩამოწერეთ, ლატვიური გამოცდილება გავეზიარეთ და პირდაპირ ჩამოწერეთ სხვადასხვა ცხოველის სულადობის თუ ფრინველის რაოდენობა და ვთქვით, რომ აი თუ ეს რაოდენობა ცხოველი ყავს მას, ის სახელმწიფო კონტროლში არ მოექცევა და მას უფლება აქვს სხვადასხვა გზით განათავსოს სხვადასხვა ადგილას თავისი პროდუქცია და ამასაც განმარტავს. მაგალითად, პიროვნება, რომელსაც ყავს 5 ძროხა და ამ 5 ძროხის შესაბამისი რძისგან ნაწარმოები პროდუქციის 2 თუ 3 თავი ყველი იქნება. ეს არის ერთი ზღვარი. მეორე, რომელსაც ყავს 300 ფრთა ფრინველი, ათამი იქნება იყვი თუ ასე შემდეგ. მეხუთეს თუ აქვს 10 სკა და მიწის ფართობი, ну ამაზე შეიძლება ვთქვათ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ 0.25 მიწის ფართობი იყოს, ზოგიერთი გვეუბნებია, რომ ავწიოთ ეს 9-5-მდე, ნახევარ 9-5-მდე. და ასევე ბოცვერზეა საუბარი, თვალსწრები 100 ბოცვერი. ანუ ეს არის ის ზღვარი, რომლის ქვემოთაც თუ ეს რაოდენობა ცხოველისა გააჩნია ფიზიკურ პირს, ის სახელმწიფო კონტროლის იმ მექანიზმებში არ მოექცევა, რასაც ქვია ბიზნეს ოპერატორად დარეგისტრირება, აცვის სისტემის დანერგვა და ასე შემდეგ და მათ უფლება აქვს თავიანთი პროდუქცია გაყიდონ პირდაპირ სახლიდან, მათ უფლება აქვს თავიანთი პროდუქცია გაყიდონ ადგილობრივ ბაზარზე, აგრობაზრებზეა საუბარი და უფლება აქვს ჩააბარონ სახაჭაპურეებში დაუშვათ, ან მარკეტებშიც კი, ან რესტორნებშიც კი. თუმცა ჩვენთვის ეს იქნება მიკვლევადი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მაგალითად რესტორანს შევამოწმებ და იქ დევს 2 თავი ბებოს ყველი, მას უნდა კონდეს რესტორანის ჩანაწერი გაკეთებული, ვინ ჩააბარა, ჩვენთან რეესტრში ის ბებო რა თქმა უნდა დარეგისტრირებული უნდა იყოს, შესაბამისი ნომერი იქნება მინიჭებული და ჩვენ გვეცოდინება, რომ ეს არის ის ბებო, რომელსაც ყავს ჯამში 5 ძროხა, აქ არ არის საუბარი მხოლოდ ფურზე, ზოგადად საუბარი არის სულფეხა საქონელზე. და ის მარტივი გადათვლით გვეცოდინება, რომ მას შეუძლია დღეში მაქსიმუმ 2-3 თავი ყველი ჩააბაროს და არა 100 კილო. ეს ფიზიკურად შეუძლებელია. მიზანი ამისა არის ის, ეს თლიან ჯამში, ასე მთელ ბულვარში თუ ავიღებთ ამ ბაზარზე 1%-იც კი არ არის და ეს ევროპული მიდგომა გახოთ, ანუ ევროპაშიც დაშვებულია, რომ სოფლის ყველი თუ ბებოს ყველი როგორც ვეძახით, ადგილობრივ ბაზარზე გაიტანოს გლეხმა და გაყიდოს და ეს არ ითვლება მაღალი რისკის პროდუქტად, იმიტომ რომ ძროხად შემოწმებულია, იდენტიფიცირებულია, აცრილია და ჯანმრთელია და თქვენ იცით, რომ ჩვენთანაც ეს პროცედურა მიმდინარეობს და ეს მთლიან მოცულობაში ქმნის ძალიან მცირე წილი და არ ქმნის მაღალ რისკს, ამიტომ ეს ევროპაშიც დაშვებულია. ეს ამ ზღვარის ზემოთ უკვე მწარმოებლები, ვინც იქნებიან, ისინი განიხილებიან როგორც ბიზნეს ოპერატორებად, ისინი არ ჩაითვლებიან ოჯახური წარმოების სუბიექტად და ფიზიკურ პირებად და ისინი ვალდებული იქნებიან დარეგისტრირდნენ საჯარო რეესტრში როგორც ბიზნეს ოპერატორები და მოექცენ სრულ სახელმწიფო კონტროლის ქვეშ. თუმცა გარკვეული გადასახადები მათ ექნებათ თუ არ ექნებათ, თუ მათაც შეეხებათ ისევე როგორც არის თქვათ 200.000 ლარამდე ბრუნვის შემთხვევაში და ამ შემდეგ. აი ეს თანხების ბრუნვა როგორ გაკონტროლდება ამ შემთხვევაში? გადასახადები
ფიზიკურ პირებს არ შეეხება, დღესაც არ ეხება, მას ეს კონტროლი არც უსწრებს. თუმცა დარეგისტრირებულები იქნებიან როგორც ბიზნეს ოპერატორები. არა, როგორც სურსათის ახალი რეესტრი იქნება ფერმერთა რეესტრი სურსათის სააგენტოში და იმ ასე ვთქვათ პატარა რეესტრში იქნებიან დარეგისტრირებული და არა როგორც ბიზნეს ოპერატორები საჯარო რეესტრში. ბატონო ნიკოლოზ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ ხართ მერძევეთა ასოციაციის წევრი, ასევე ფერმერიც და საკმაოდ დიდი კომპანიის ხელმძღვანელიც. როგორ ფიქრობთ, აქამდეც იყო რაღაც გარკვეული რეგულაციები იგივე რძის პროდუქტებთან დაკავშირებით, თუმცა აი ამ ბებოს ნიშით ძალიან ბევრი არაკეთილსინდისიერი მეწარმე სარგებლობდა, ასე ვთქვათ, გვახსოვს ის кейსები, როდესაც თქვენ კომპანიაზეც რაღაც გარკვეული ესეთი ვთქვათ საკითხები იყო ერთ-ერთი მედია საშუალებიდან, რომელიც საკმაოდ ასე ვთქვათ აზარალებდა თქვენი კომპანიის იმიჯს. ამ შემთხვევაში შეიძლება თუ არა კიდევ ახალი რაღაც სტიმული მიეცეთ არაკეთილის ან მოძებნონ აი ეს კანონებში გარკვეული ღრმულები, რომლითაც ისარგებლებენ შემდეგ იგივე არაკეთილსინდისიერი მეწარმეები და ვთქვათ შევლენ კონკურენციაში კეთილსინდისიერებთან. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან კარგი თემა მართლა. მინდა რომ რაღაც ყველაფერს შევეხოთ ერთად, ეს არის კომპლექსური, ეს არ არის მარტო ბებოს ეგრეთ წოდებული ბებოს ყველი, მე მინდა დავეთანხმო ბატონ თენგის რომ ეს მართლა იმასთან შედარებით რაც იყო არის კარგი ნაბიჯი და მართლა შეიძლება იყოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ მეთოდი ხერხი იმისათვის რომ ეს არაკეთილსინდისიერი მეწარმეები ეგრეთ წოდებულ ბებოს პროდუქციას, რძის პროდუქტს ამოფარებულები გამოვიყვანოთ, როგორც აღნიშნა ბატონმა თენგიზმა, გამოვიყვანოთ ასე ვთქვათ და დავარეგისტრიროთ ჩვეულებრივ, რომლებიც გახდებიან ბიზნეს ოპერატორები და დაექვემდებარებიან იმ ყველას იმ სურსათმფლობელობით გათვალისწინებულ იმ კანონებს, ჰასპს და ასე შემდეგ, იგივე საგადასახადოსთან ვალდებულებას, რომელიც ერთის მხრივ აზარალებენ ბიუჯეტს, მეორეს მხრივ არიან ფალსიფიკაციის უმაღლესი გამოვლენებები პირდაპირ ვიძახი, როდესაც ყველი სახელით ყიდიან იმ პროდუქციას, რომელიც ყველი არ არის, ნამდვილად და ვიცით კანონით, რომ ყველში სადაც არის ფხვნილი ან სხვა ცხიმი თუნდაც მხოლოდ და მხოლოდ ნედლი რძისგან ნაწარმოები პროდუქტი არის ყველი. ამ კანონს ამოფარებული ეწევიან დიდ ფალსიფიკაციას, რომელთაც საფრთხეს უქმნიან იგივე ადამიანის ჯანმრთელობას, შეყავთ შეცდომაში კეთილსინდისიერი მომხმარებელი და აზარალებენ ბიუჯეტს. მე მინდა ვთქვა, რომ ეს კანონი დასაწყისისთვის კარგია, მაგრამ არასრულყოფილი, იმიტომ რომ შეიძლება ეგრეთ წოდებულმა ბებოს ყველმა დააზარალოს ფიზიკურად ადამიანი მომხმარებელი, იმიტომ რომ თუ ჩვენ იქ პასტერიზაციას ვერ გავუკეთებ სახლში, რა მნიშვნელობა აქვს ერთი თავი მომწამლავს თუ 100 კილოგრამი, არ არის სრულყოფილი და ევროპასაც რო ვედრებით, ევროპაში ვიცით რომ ეს დაავადებები მაგალითად ბრუცელოზი, რომელიც უკვე 10 წლეულებია დაივიწყა ამ ქვეყნებმა და ისეთი სხვადასხვა დაავადებები, რომლებიც საქართველოში გვაქვს სამწუხაროდ და ამის მიმართ ხდება ბრძოლა, მაგრამ არ არის ესე, გვაქვს ისე ბევრი შემთხვევა ამ დაავადებების და ასე ვთქვათ, ეს კანონიც დროებით შეიძლება იყოს განხილული და შემდგომში ისევ დასახვეწი კიდევ წინ გადადგმული ნაბიჯები იქნება, გადასადგმელი იქნება ნაბიჯები, რომ სრულყოფილებაში მოვიდეს ეს ყველაფერი. რაც შეეხება თვითონ ამ კანონს, კარგი ის თემა, რომ აგერ რაღაცას მივახციოთ და გამოვავლინოთ ეს ადამიანები, რომლებიც რეალურად საფრთხეს და უქმნიან ჯანმრთელობას აღვნიშნეთ და პრობლემებს უქმნიან კეთილსინდისიერ მეწარმეებს, რომლებიც ვერ ვითარდებიან ჩემნაირი მეწარმეები, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს საგადასახადოსთან ვალდებულებების შესრულება, გვიწევს სურსათმფლობელობასთან, ჰასპთან იმ ვალდებულებების შესრულება და სურსათმფლობელობა ხშირად გსტუმრობს და ესეც უნდა იყოს, გსტუმრობს ჭყალებში ვიძახი, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს კონკურენცია. ყველას ერთნაირად უნდა გვეხებოდეს. გვეხება ჩვენ, არ ეხებათ იმ ფიზიკურ პირებს, ისინი არიან იატაკქვეშეთში გადასულნი, რომლებიც ძალიან დიდი ჩვენზე დიდი რაოდენობა პროდუქციით ამარაგებენ ჩვენ ბაზარს და გაჯერებულია, მაგრამ აქ არის მეორე კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი.
ჩვენ ვიცით კანონი, რომელიც ეტიკეტის შესახებ, რომელიც დღემდე არ სრულდება და ჩვენ შეიძლება მივიღოთ ამ ხუძროხიანზე ეს კანონი და ამოქმედება და კარგია ვიძახით თეორიულად შედარებით კარგია და არ ვიძახით იდეალურია, მაგრამ კარგია, მაგრამ ის რაც უკვე მიღებულია და უკვე წელიწადზე მეტი გავიდა ჩემი ღრმა პატივისცემა სურსათმცემლობის იმ პროფესიონალებს მართლა ვინც არიან, მაგრამ აქ ყველაფერი არის ჩემი აზრით კეთილი ნება, პოლიტიკური კეთილი ნება, სამწუხაროდ. რომ ეს ადამიანები ჩვენ შეგვიძლია გავიდეთ, ვნახოთ არაეტიკეტირებული პროდუქცია, რომელთაც მორწყულია იგივე სუპერმარკეტები, რესტორნები, სახაჭაპურები, საცხობები, სადაც გაურკვეველი წარმოშობის პროდუქციისგან მზადდება. და ამის გაკონტროლება მგონია მარტივია, იმიტომ რომ რესტორანი, სადაც სიტყვაზე შედის ამდენი მომხმარებელი, სადაც ვთხოვულობთ ელემენტარულად ეტიკეტირებულ პროდუქციას და ეტიკეტი არ არსებობს. ეს არის მთავარი, რომ თუ კი შეასრულებს ამას სურსათმცემლობა, თუ კი სურსათმცემლობას დაავალებენ, ეს არის წმინდა წყლის პოლიტიკური ჩემი გადასახედა, იმიტომ რომ დავიღალეთ ერთი და იგივე საუბრით, რომ ჩვენ დღეს რატო გვაქვს იგივე შავი ბაზარი, იქ არ არის საუბარი მარტო ეტიკეტირებულის გარდა კიდევ იმ ბორდიულებზე იყიდება ეს ყველები, ღიაცის ქვეშ იყიდება, ჩანთებიდან იყიდება, ეს ყველაფერი ხდება ხილულად, რომელსაც არ აკონტროლებენ, იმიტომ კი ვერ აკონტროლებენ, არ აკონტროლებენ, იმიტომ რომ ვიცით რომ რა ხდება, მე ის დიდ მასას შეეხება და ასე შემდეგ. ეს უნდა მოხდეს ცენტრალიზებულად, უნდა დაევალოს სამინისტროს, სამინისტრომ უნებლობას, ეს უნდა იყოს კეთილი ნება პოლიტიკური, რომელთაც დამიჯერეთ ბაზრებში და მაღაზიებში ერთ თვეში შეძლებენ, იმიტომ რომ იციან სად არის ეს შავი ბაზარი, იციან სად არის ეს საწარმოები უნებლობამ და ამ ყველაფერს შეასრულებენ, თუ კი ამას დაუკვეთავ სახელმწიფო. კი ბატონო, დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ერთი ვიდეო მასალა ვნახოთ, რომელიც გადაღებულია ჩვენ მიერ. მომწოდებელი ვინ არის ყველის? ყველის მომწოდებელი არის ეცავად დეჟინგის გადამხდელები. მე არ გიპასუხებ თქვენ. თქვენ გაქვთ ვალდებულება ნებისმიერ მომხმარებელს წარუდგინოთ შესაბამისი დოკუმენტაცია ყველის შესახებ. თქვენი დოკუმენტი. მე ვარ გამყიდველი და არ არის ხელმძღვანელი. ამიტომ მე ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგცემ ყველსაიდან. ანუ არ გაქვთ შესაბამისი საბუთი? ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. ჩვენ ვნახეთ პატარა მონაკვეთი ჩვენ მიერ გადაღებული ერთ-ერთი სიუჟეტიდან, სადაც ჩვენი ჟურნალისტი ეკითხება სხვადასხვა სახაჭაპურეში იყო და არცად არ ქონდათ, აი თქვენ ბრძანეთ იგივე ეტიკეტირების საკითხი, თუმცა აქ ეტიკეტი შეიძლება ხაჭაპურს არ ქონდეს, მაგრამ რაღაც ევალებოდეს სახაჭაპურეს გამოაკრას თუნდაც ის რაღაც გარკვეული დოკუმენტი, საიდან მეიღო რა პარტიით არის, თქვათ, გარკვეული 100 ხაჭაპური ნაწარმოები, რომელი ყველით რომ ეს იყოს მიკვლევადი. თუმცა უმეტესობაში თვითონაც არ იცოდნენ, თქვათ, საიდან მოდიოდა ეს პროდუქცია. ბატონო კახა, თქვენ ბრძანდებით ასევე საგრძის ხელმძღვანელი, რომელშიც საკმაოდ ბევრი წევრია გაერთიანებული. იგივე აი ამ რძის პროდუქტების ბიზნესი რო ავიღოთ. რამდენად ეს ბატონმა ნიკოლოზმა კი ისაუბრა ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენთან არიან ცხადია ყველა ის კეთილსინთეზიერი მეწარმე, რომელიც აწარმოებს ეტიკეტირებულ პროდუქციას. არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება, ეს სიტყვა შეიძლება იყოს ხანდახან არის ხოლმე ესეთი წარმოდგენა, რომ რძის ფხვნილისგან დამზადებული ცუდია, რაღაცა შეიძლება იყოს რძის ფხვნილისგან, შეიძლება იყოს ამას ბატონი თენგიზი დამეთანხმება, რომ ჩვეულებრივ რეგულაციები არეგულირებს, მთავარია ეტიკეტზე ეწეროს რისგან არის ეს პროდუქტი დამზადებული. მაგრამ რამდენად ეს თვითონ რძის სექტორსაც აზარალებს, როდესაც აი ესეთი გაურკვეველი, ასე ვთქვათ, მაღაზიები იქნება ის თუ რაღაც გარკვეული ბაზრები აბსოლუტურად გაურკვეველ პროდუქციას ყიდიან და ამ დროს არ იყიდება იგივე ის პროდუქტი, რომელიც საკმაოდ ძვირიჯდება მისი დამზადება. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და მისამართებელს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, აი 2020 წლის შესახებ, როდესაც თქვათ ეს ძალაში შედის კონტროლის მექანიზმები ფიზიკური პირების და საოჯახო მეურნეობების და ასე შემდეგ, ბიზნეს ოპერატორებად დარეგისტრირების და ასე შემდეგ. რა მინდა ვთქვა, ზოგადად, როდესაც სახელმწიფო მოიცავს
სრულ სპექტრს, სრულ ჯაჭვს კონტროლისას, ხო? დაწყებული თქვა ფერმიდან, ასე ვთქვათ, სუფრამდე, ეს უკვე თავისთავად ცხადია, რომ ძალიან კარგია, იმიტომ რომ რამოდენიმე, ასე ვთქვათ, დადებითი შედეგი აქვს ამას. ერთი ის, რომ თქვა სურსათმრამებლობის სისტემა და კონტროლი მოქმედებს მთელ ქვეყანას და უკვე კეთილსაიმედო ქვეყნის, ასე ვთქვათ, იმიჯი გაქვს და შეიძლება შემდგომში ეს უკვე ექსპორტზე დადებითად აისახოს, თქვა ევროკავშირზე იქნება თუ სხვაზე და სხვაზე. მეორე ის, რომ ლეგალური და კეთილსინდისიერი კონკურენციის პირობები დგება, როდესაც თქვათ დღეს არაკეთილსინდისიერ პირობებში უწევს და არაკონკურენტულ გარემოში ბატონი ნიკოს იგივე თქვათ ჭიდილი იმ არარეგისტრირებულ ფიზიკურ პირთა, რომელიც შეიძლება 10-ჯერ მეტ ყველს ყიდის, ვიდრე ბატონი ნიკო ყიდის, თქვათ, ზოგადად ესე რომ ავიღოთ. მესამე ის, რომ თქვათ, ცხოველთა ჯანმრთელობის პრობლემა მინიმუმამდე დადის, იმიტომ რომ ყველა რეგისტრირებულია, ყველა აღრიცხულია, ყველა კონტროლირებადია და მეწარმეების მხრიდანაც უკვე კონტროლდება ეს სიტუაცია და მეოთხე ის, რომ ჩვენ ხარისხს და მოსახლეობას ვთავაზობთ უკვე ისეთ პროდუქტს, რომელიც კეთილსაიმედო და კეთილსინდისიერი კონკურენციის პირობებში სულ მაღლა და მაღლა ადის დროთა განმავლობაში. ახლა რა ხდება დღეს? თქვენ ახლა ზუსტად ახსენეთ, რომ ისეთი სიტუაციაა შექმნილი, რომ ბიზნესი როგორც ბიზნესი, თუ ბიზნესის კუთხით მივუდგებით, ვერანაირად ვერ ვითარდება. რომ წარმოვიდგინეთ სიტუაცია, როდესაც მე და თქვენ ერთი და იგივე პროდუქტს ვაწვდით, ჭყალებში ერთი და იგივე პროდუქტს ვაწვდით ბაზარს, თქვენ არსად არ ჩახართ, თქვენ არავინ არ გაკონტროლებთ, თქვენ არავინ ფინანსურად გადასახადებს არ გაკისრებთ და მე, რომელიც ამ ყველა ვალდებულებას ვასრულებ, ყველა გადასახადს ვიხდი და ერთად შევდივართ ერთი და იგივე ბაზარზე. ჩემი პროდუქტი გაცილებით კაი ხარისხის არის, მაგრამ ფასიც საკმაოდ მაღალი აქვს, თქვენ დაახლოებით ორჯერ ნაკლები ფასი გაქვთ, რომლის პროდუქტს იყიდია. თავარი ნიუანსი და თავარი არსი, თქვათ, იგივე ამ კონტროლის მექანიზმების ამოქმედების და თქვათ, საოჯახო მეურნედ დარეგისტრირების თუ ბიზნეს ოპერატორად დარეგისტრირების არსი მდებარეობს არა იმაში, რომ ეს ამოქმედეს. თავარია როგორ იქნება აღსრულების მექანიზმი. იმიტომ როგორც ბატონმა ნიკოლოზმაც აღნიშნა, დღესაც გვაქვს მოცემულობიდან გამომდინარე იმის საშუალება თქვა და სურსათმრამებლობის სამსახურს აქვს იმის ვალდებულება და უფლება, რომ სავაჭრო ობიექტები შეამოწმოს და არაეტიკეტირებული პროდუქცია, რომელსაც თქვენ მრავლად ნახავთ დღეს ყველა უბნის მარკეტში, შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ, რომ დღეს ეტიკეტირებული ყველი და ძალიან ბევრი კიდე ყველი, რომელიც უბრალოდ ცელოფანში გახურული და ვერავინ მის წარმომავლობას ვერ დაგიდასტურებთ. შესაბამისად, ჩვენ თუ აი ამ გასაღების არეალს მაქსიმალურად შეუზღუდავთ არაკეთილსინდისიერ მეწარმეს, ის თავისთავადაც მოექცევა ესეთ ჩარჩოებში, რომ იძულებული იქნება, რომ ლეგალიზაცია მოახდინოს თავისი ბიზნესის. და ლეგალიზაციაზე როცა ვლაპარაკობთ, ეს არის უზარმაზარი თანხები, ეს არის უზარმაზარ თანხებზე საუბარი, რომელსაც სახელმწიფო ყოველწლიურად კარგავს. იმიტომ რომ ჩვენ ზოგადი გაცვლებით დაახლოებით ფიქრობთ, რომ დაახლოებით 50-60%-ზე მეტია წილი, თქვათ იგივე ყველის ბაზარს თუ ავიღებთ, ან ვთქვათ ამ შავი ბაზრის 70 შეიძლება 80 იყოს, არავინ არ იცის ეს უბრალოდ. 70-80% უკონტროლოა. უკონტროლოა და პლუს დაუბეგრავია. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ შეიძლება იყოს მილიარდიანი ბრუნვა და მილიარდიდან თქვენ გადასახადები ვერ ამოიღოთ იქიდან. რამხელა ფულს კარგავს სახელმწიფო. ეს მარტო აი ამ მიმართულებით, რასაც რძის პროდუქტები ქვია და კიდევ სხვა იგი ხორცი შეიძლება იყოს და 1000 სხვა პროდუქტი, რომელიც ასევე, ასე ვთქვათ, ბაზრის და ეკონომიკის ზრდას ვერ უწყობს ხელს. იმიტომ რომ რისკის შემცვლელი. პლუს რისკის შემცვლელი. ამიტომ აი ეს სიფრთხილეებია და ეს არის საინტერესო, რომ იგივე ვთქვათ ის საოჯახო მწარმოებელი, ოჯახური მეურნე, რომელიც ვთქვათ 5 ძროხით ცდილობს ვთქვათ მომავალში ბაზარზე შევიდეს და ვთქვათ იგივე რესტორანს ან სხვას მიაწოდოს ყველი, ხომ არ იქნება ვთქვათ აი მაგალითად აი აქ ვთქვათ ხვრელი, როდესაც მეორე არაკეთილსინდისიერმა ყველის მწარმოებელმა აი ამ მეოჯახე მეურნის ხაზით შევიტანო იგივე რესტორნებში, საცხობებში და ასე შემდეგ ისე ყველი, რომ ვერავინ ვერ გამაკონტროლოს მე, იმიტომ რომ თუ აღსრულების მექანიზმი არ იყო,
მაქსიმალურად დანერგილი და თუ ის სახაჭაპური იქნება თუ რესტორანი არ გაკონტროლდა, ეს ხელი ყოველთვის იქნება და ყოველთვის იქნება გზა, საიდან შეიძლება რომ ვიღაცამ თავისი პროდუქცია გაყიდოს. კი ბატონო, დიდი მადლობა. სწორედ თქვენ ბატონმა კახამ ახსენა აღსრულების მექანიზმი, ჩვენი ერთ-ერთი მაყურებელიც Facebook-ზე კითხულობს, როგორ აპირებენ ვთქვათ აღსრულების მექანიზმს ამ რეგულაციების. რამდენად არის მზად იგივე ვთქვათ ადრე ვსაუბრობდით იმაზე, რომ ხო შეიძლება ვთქვათ თქვენ ახსენეთ გარკვეული რაოდენობა ცხოველების, რომელიც შეიძლება ყავდეს იგივე ფრინველის და ასე შემდეგ. ერთი არის, რომ საქართველოში ჯერჯერობით კიდე მოუგვარებელია ვთქვათ იგივე შინაური ცხოველების იდენტიფიკაცია, რეგისტრაციის ვთქვათ საკითხი. ცალკე თემა კიდე ვთქვათ ქათამზე ან ფრინველზე. ეს საერთოდ აღურიცხავია ალბათ და არ ვიცი ამის ვთქვათ აღრიცხვა როგორ შეიძლება მოხდეს. და სწორედ აი ბატონმა კახამ და ბატონ ნიკოლოზი რასაც აღნიშნავენ, ხო არ გაჩნდება კიდე ახალი რაღაც დამატებითი ბერკეტები იმ ახალკეთილის არაკეთილი სინთეზიერი მეწარმეებისთვის, რომლებიც ისარგებლებენ ამითი და რაღაც გარკვეულად ბაზარსაც და კეთილსინთეზიერ მეწარმეებთანაც კონკურენციაში შევლენ. ის ანუ იგივე სიტუაციას მივიღებთ დაახლოებით. თავარია ის რომ ჩვენ დავიწყოთ რაღაცით, შესაძლოა ეს როლები გაჩნდეს, მაგრამ ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, რომ ვებრძოლოთ. რაც შეეხება თვითონ პროცედურას, როგორც არის გაწერილი, თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს პროექტების მართვის სააგენტო, სადაც მიმდინარეობს ფერმერთა რეესტრი და დაახლოებით 9 მილიონამდე ფერმერი არის უკვე დარეგისტრირებული ამ ბაზაში. აქ აღრიცხულია მიწის ნაკვეთი, რამდენი ძროხა ყავს, რამდენი ქათამი ყავს და ასე შემდეგ. ეს ხდება როგორც კარდაკარ მისვლით, ასევე სატელეფონო გასაუბრებით, ადგილობრივი სპეციალისტების ჩართულობით და ასე შემდეგ. თუ მოვინდომებთ ყველაფრის გაკონტროლება შეიძლება, გაკონტროლების მექანიზმი არის შემდეგი. ეს არის სრული მიკვლევადობა ამ შემთხვევაში, ანუ ის ფიზიკური პირი, რომელიც დარეგისტრირებული იქნება ამ ასე ვთქვათ მეორე რეესტრში, სურსათის ეროვნულ სააგენტოში, მას ექნება თავისი ნომერი მინიჭებული და ის ამ ნომერს აუცილებლად ეუბნება დაუშვათ რესტორანს ან სახაჭაპურეს, როდესაც რაღაც 5 თავ ყველს ჩააბარებს. ჩვენ როდესაც მივდივართ სახაჭაპურეში და რესტორანში ან მაღაზიაში თუ გნებავთ და ვიცით რომ აი ბებო აბარებს 5 თავ ყველს ყოველ დღე, ჩვენ ვიცით რომ ამ ბებოს ყავს 5 ძროხა. რეგისტრაცია იდენტიფიკაციის პროცესი ჩვენთან მოგეხსენებათ უკვე საკმაოდ გამართულია და ჩვენ გვაქვს უკვე კომპიუტერული პროგრამა, ელექტრონულად იმართება ეს და ამ კომპიუტერულ პროგრამაში შესაძლებელია ბაზაში დინამიურად მიმდინარეობს ცვლილება, ანუ თუ ახალ ძროხას იყიდის ან გაყიდის და ასე შემდეგ, ეს ცვლილებებიც ხდება მასში. ძირითადად მსხვილფეხა საქონელზეა, აი თქვათ მსხვილფეხა საქონელზეა, ღორზე უნდა დაიწყოს მომავალი წლიდან. ქათამი ამ რეესტრში არ არის, მაგრამ აქ აღრიცხვა იქნება, რომ ერთხელ როდესაც ამ ბებოს აღრიცხავთ, რომ ყავს 5 ძროხა და 300 ქათამი, ისეთ ქათამთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ბევრი ვიმჟელე და გამოვიკვლიეთ. კერძო პატარა მეურნეობებში ბიზნესად რო ჩაეთვალოს და რენტაბელური იყოს, მინიმუმ 2000 სუფთა ქათამი მაინც უნდა ყავდეს და ჩვენ მინიმუმი ზღვარი გავავლეთ 300-ზე, ასე რომ აზრი არ აქვს იმას 300 ეყოლება 500 თუ 700, ეს მისთვის რენტაბელური არ არის, ეს მართლა ბებოა და ამიტომ ჩვენ ბებოს ვაძლევთ უფლებას, რომ სოფლის ქათამი გაყიდოს ბაზარში. ანუ უშუალოდ ოჯახს მოახმაროთ. დიახ, კი ბატონო. ანუ კონტროლის მექანიზმები აქ ჩადებულია, მთავარია ის რომ გვეყოს ადამიანური რესურსი იმისათვის, რომ რამდენად მოცვადი იქნება, ეხლა ეს ვასაკითხია. თუმცა ეს დაიწყება მომავალი წლიდან. ბატონ ნიკოლოზ, ამეტად თქვენ ახსენეთ ეტიკეტირების საკითხის დაურეგულირებლობა, თუმცა ამაზე არსებობს ტექნიკური რეგლამენტი და ასე შემდეგ, მაგრამ აი რას ხედავთ ძირითად პრობლემას, რაც არის ეტიკეტირების საკითხში. იგივე რადგანაც ავიღეთ ეს სახაჭაპურეები, ვთქვათ, სახაჭაპურეებში ყოველდღიურად ტონობით ყველი და ასე შემდეგ უდიდესი მოხმარება. ჩვენ ვიყავით კიდევაც ერთ-ერთ გადაცემაში ქვემო ქართლის რაიონში, სადაც საკმაოდ ისე ნაყოფიერად მუშაობენ ესეთი იატაკქვეშა საწარმოები და გეთებენ ისე რომ არ ვიცით თვითონ მათ ვეთქვეს რომ დღეში დაახლოებით
500 კილოგრამს ვატანთ და ასე შემდეგ ამ ყველს ერთი რომელიღაც საწარმო. იგივე ეს ეტიკეტირების საკითხი, ვთქვათ, რესტორნების, ტრაფიკოების ობიექტები და ასე შემდეგ. ეს არც მენიუშია მითითებული, ეს დამზადებულია ნედლ რძეზე თუ ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პირდაპირ ყველი უწერია და ეს ნიშნავს, რომ უკვე ფალსიფიკაციაა. თუ რომ ყველი არ არის. ბატონო თენგიზ, აი ამ კუთხით თუ არსებობს რაღაც, რომ ვთქვათ, იგივე მე მახსენდება ესეთი ძალიან საინტერესო იაპონური მიდგომა, როდესაც მახსოვს რომელიღაც რესტორანში სუში არ მოეწონათ და სუში პოლიცია დაიწყო იაპონიამ, რომ მათ ისტორიულ ასე ვთქვათ საკვებს ადგებოდა ზიანი იმის გამო, რომ ვიღაცამ შეიძლება იმ გემოვნური თვისებებით არ დაამზადოს, იმ ინგრედიენტებით არ დაამზადოს. ამიტომ აი ესეთი კონტროლი დაიწყო თავიანთი ტრადიციული საკვების. იგივე ხაჭაპური, ვთქვათ, რაღაც ასეთი ჩვენი ეროვნული საკვები რაც არის. იგივე ხინკალი ავიღოთ, რომელშიც შეიძლება გაყინული ხორცი იყოს, ნედლი ხორცი იყოს, მათ შორის აი ამ კუთხით თუ შეიძლება რაღაც დარეგულირდეს, იმიტომ რომ რესტორნები პრინციპში ერთ-ერთი საკმაოდ დიდი მომხმარებლები არიან პროდუქციის. კი ბატონო, ჩვენ დღემდე გქონდა ეტიკეტის წესი 451 დადგენილება, თუმცა შემოვიღეთ ახალი წესი 301 დადგენილება, გაუმჯობესებული ვარიანტი გახლავს და უფრო მიახლოებული ევროკავშირის რეგულაციებთან და ეს ეტიკეტის წესი გვეუბნება იმას, რომ ეტიკეტი პირველ რიგში არ არის მხოლოდ ის, რაც შეფუთვაზეა ინფორმაცია დატანილი. ეტიკეტი არის პირველი შეფუთვა და მასზე დატანილი ინფორმაცია, ნებისმიერი თანხლები დოკუმენტაცია, იარლიღი და ასე შემდეგ. ეტიკეტად ითვლება ამ ახალი წესის შესაბამისად, შესაძლოა მაგალითად მონიტორი იყოს განთავსებული ობიექტში და მონიტორზე გადიოდეს ინფორმაცია. ასე რომ ყველა საშუალება არსებობს იმისათვის, რომ მწარმოებელმა მოახდინოს ინფორმირება თავიანთ პროდუქციის შესახებ, ამ ახალ წესს ქვია მომხმარებლის ინფორმირებულობის შესახებ და წესი უკვე შესულია ძალაში სრულად და ამ წესის მიხედვით უკვე რამდენიმე საჯარიმო სანქციაც არის განხორციელებული. მე ზუსტი ციფრის დასახელება გამიჭირდება, თქვენ შეგიძლიათ ოფიციალურად გამოიწვიოთ რუსეთის სააგენტოსთან, თუ რა სახის ჯარიმები და რა რაოდენობით იქნა განხორციელებული, სრულად მოქმედებს უკვე ეს წესი. ნებისმიერი ობიექტი, ეს მარკეტი იქნება, სადაც დაფასუებულია სურსათი, თუ სახაჭაპურე თუ რესტორანი, სადაც ხაჭაპურზე ეტიკეტი ვერ იქნება იმ შემთხვევაში და რაღაც კერძზე, მაგალითად ნებისმიერი რესტორანი ვალდებულია, მას ჰქონდეს სრული ინფორმაცია, ეს იყოს მიკვლევადი და მოთხოვნის შემთხვევაში მოგიტანოთ და გაჩვენოთ სრული ინფორმაცია მოცემულ კერძთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველიც მიკვლევადი უნდა იყოს, ხორციც მიკვლევადი უნდა იყოს და მწვანილიც მათ შორის. ასე რომ ეს ვალდებულება დღეს არსებობს. ბატონო კახა, აი თქვენ ასოციაციაში რამდენად თვითონ მეწარმეებს რა პრობლემები, მე როგორც ვიცი, შეიძლება თქვენ უფრო შემისწორებთ, საქართველოში დღეს რძის წარმოება საწარმო ვთქვათ რაოდენობაზეა საუბარი, დაახლოებით თუ არ ვცდები 2%-ია საწარმო რძე. ძირითადი დატვირთვა მაინც მოდის ისევ აი ამ წვრილ ბიზნესზე. წვრილი და ძალიან ცოტა პროცენტულობა მთელი ქვეყნის მასშტაბით, ვთქვათ, რომელსაც მიაწვდიან აი ესეთი რეგისტრირებული დიდი საწარმოები რძის პროდუქტებს. დღეს რა საკითხია ჩვენ საუბრობთ, ზუსტად ერთ-ერთი კავშირში ამასთან. იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ ერთად და ერთმანეთის წინააღმდეგები კი არ ვართ და ჩვენ წინააღმდეგები კი არ ვართ, რომ ვიღაც გაკონტროლებს არ გაკონტროლებს პირიქით. ერთად თანამშრომლობ და ერთად გვინდა რა გამოსავალს ვეძებ და პირიქით მივესალმებით, რომ ეს ადრეც უნდა დაწყებულიყო და რაც ადრე დავიწყებთ, მით უკეთესად წავალწით, ხო? თავარია რომ ის ხარვეზები, რაც შეიძლება რომ აღმოჩნდეს, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ. ეს არის ჩვენი მიზანი საერთოდ. ის რაც შეეხება რძის წარმოებლებს, ხო? თქვა წვრილი ფერმები, წვრილი წარმოებლები, ფიზიკური პირები, თქვა ჩვენი წევრებიც არიან ამ შემთხვევაში და აგერ დამეთანხმება, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი პრობლემა ეს შეუკრავი ციკლია კონტროლის მექანიზმის. იმიტომ რომ თუ მაგალითად დღეს კომპანია, რომელიც რეგისტრირებულია, რომელსაც ვალდებულებები გააჩნია, რომელსაც ამოწევს სურსაც ეროვნული სააგენტო, ხო? უკან გააბრუნებს იმ რძეს და არ მიიღებს, რომელიც არის შეუმოწმებელი, რომელიც ვერ აკმაყოფილებს ამ სტანდარტებს.
და არ მიიღებს, ხო, ის აუცილებლად ხდება იმ არარეგისტრირებულ წყალებში ბიზნეს ოპერატორ ფიზიკურ პირთა, რომელიც აკეთებს შემდგომში მახინაციებით რაღაც ყველს და შემდეგ ათავსებს ამას ბაზარს. ანუ ეს სფერო დაურეგულირებლობის გამო და უკონტროლობის გამო, ხო, ვერ ვითარდება, იმიტომ რომ ის პირველადი მწარმოებელი რძის არ არის დაინტერესებული, რომ გააუმჯობესოს მისი რძის ხარისხი, ოდენობა გაზარდოს, იმიტომ რომ ის ნებისმიერ დროს გაყიდის აი ამ არაკეთილსინდისიერ მეწარმეზე, რომელიც მას უკვე მერე ყველის სახით და ათასნაირი მახინაციებით განათავსოს ბაზარს. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს პირველი იანვრიდან ასამოქმედებელი რეგულაციები, თქვათ, იგივე შეუწყობს ამას ხელს თუ რა ცვლილებებს ელოდებით ამის შემდეგ? უცებ და სპონტანურად სიტუაცია რა თქმა უნდა ვერ შეიცვლება, ეს გამორიცხულიც არის. წეგარ მე როდესაც ვახსენე რომ ხრელები ყოველთვის იქნება და იქ შეიძლება ვიღაცა რაღაცა გაძროს და გამოძროს, ჩვენ ერთობლივი მუშაობით უნდა შევძლოთ რომ ეს რაღაცნაირად აღმოფხვრათ. ის რაც წეგარ მე ვთქვი რომ დიდი ოდენობით ფულადი მასა ტრიალებს აი ამ აღურიცხავ სფეროში და ჩრდილოვან ეკონომიკაში, ხო? ჩემის აზრით იქიდან წამოღებული თანხა მომავალში უნდა ასე ვთქვათ რეინვესტირდეს იმ სახელმწიფო სტრუქტურებში, იგივე სურსათმოქმედო სააგენტოში, რომელსაც დღეს რეალურად რო ვთქვათ, ფინანსური სიმწირეც გააჩნია ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მთელი საქართველო მოიცავს და ადამიანური რესურსების სიმწირეც აქვს. ამიტომ ჩვენ მივესალმებით, რომ აი ეს სფერო უფრო გაძლიერდეს და გამკაცდეს, იმიტომ რომ მართალია ზოგი ამბობს, რომ ვთქვათ, საბაზრო ეკონომიკა რაღაცას დაარეგულირებს, მაგრამ სურსათის სფეროში კონტროლი არის აუცილებელი და ამაზე ალბათ ყველა უნდა შევთანხმდეთ და შევჯერდეთ, რომ სხვანაირად არ გამოვიდეთ, წინ ვერ წავალთ უბრალოდ. და ვერასოდეს ჩვენ პროდუქტს იგივე ევროკავშირის ბაზარზე ვერ შევიტან, თუ მთლიანად არ გაკონტროლდა ეს სისტემა. კი ბატონო. ერთი კითხვა კიდევ შემოსული, ანუ თუმცა ამაზე ბატონმა თენგიზმა ვფიქრობ გასაპასუხი, თუ პირი არა რეგისტრირებული ვერ გააკონტროლებენ. ანუ შეიძლება ბიზნეს ოპერატორად არ იყოს რეგისტრირებული, თუმცა სურსათის მწარმოებლად იმ ბაზაში თქვენ რაც ბრძანეთ გაკონტროლება არ არის რთული. მე მეორე ამ შეკითხვასაც უპასუხებ და ბატონი კახას მიერ დასმულსაღეს, თუ ბებოს ამოფარებული შეიძლება ჩააბაროს. რა თქმა უნდა, ამის მაგალითები იქნება და ჩვენ არ ველოდებით, რომ ყველა უცებ ერთ დღეში კეთილსინდისიერი მეწარმე გახდება. დღეს საკმაოდ ბევრია ამ ბაზარზე იატაკქვეშა მოღვაწეები. სწორედ მათი გამოვლენაა ჩვენი მიზანი, რომ ისინი ნათელში გამოვიდნენ მზის სინათლეზე და მოექცნენ ორმაგი კონტროლის ქვეშ. ეს არის პირველი სურსათის უნებლობის მიმართულებით და მეორე საგადასახადო მიმართულებით. ვეთანხმები ბატონ კახას, რომ ეს მათი მოღვაწეობა უნდა გახდეს ლეგალური და თანხებშიც უნდა აისახოს შესაბამისად. კონტროლს რაც შეეხება, კონტროლი მოხდება თვითონ სარეალიზაციო ობიექტში. ეს იქნება მაღაზია, სახაჭაპურე თუ რესტორანი. ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია რა სიხშირითაც გვინდა გავაკონტროლოთ და ნახოთ ის, რომ ყოველ დღე ბებო 500 კილო ყველს ვერ ჩააბარებს, ბებო უნდა ჩააბაროს 5 თავი ყველი. და იმას ამოფარებული, მაშინ მას ბიზნესი არ უღირს. ანუ დღეს თუ იატაკქვეშეთში ადამიანი მინიმუმ 500 კილო ყველს ამზადებს და აბარებს სადღაც იმ ობიექტს, ჩვენ ხო შევამოწმებთ იმ ობიექტებს და 500 კილო როგორ უნდა დაანაწილოს და 10 ბებო უნდა აიყვანოს მაშინ და ძალიან გაუჭირდება, ბიზნესი აღარ უღირს მაშინ. ანუ თუ მოვინდომებთ, მექანიზმები საკმაოდ კაფიოთ არის გაწერილი. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით მეც დავამატე, მე მინდა მიმართო ზუსტად იმ ხალხს, ვის მზის შუქზე გამოყვანასთანაც არის საუბარი. ანუ ურჩევდი, რომ რაც შეიძლება მალე გამოვიდნენ ამ მზის სინათლეზე და მათთვის არის კარგი. ჩვენ იგივე ორივე ასოციაცია მივესალმებით, რაც მეტი მეწარმე იქნება, იმიტომ რომ კონკურენციაში შევალთ, ჯანსაღ კონკურენციაში, თვითონ მალე დაიწყებს განვითარებას და გადავა იმ კანონზე, რაც არის მოთხოვნადი ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით და ის ადამიანი ფინანსურად და ზოგადად როგორც მეწარმე სწრაფად ჩამოყალიბდება და ეს გვინდა რომ ჩამოყალიბდნენ მართლა და ისინი არ არიან ჩვენი კონკურენტები. ჩვენი კონკურენტები არიან შემოტანილი პროდუქტები, რომელიც საზღვარგარეთიდან უხვად შემოდის და კიდევ არ ვიცით რა პროდუქტები შემოდის, ძირითადად იქაც ფხვნილზე და იქიდანაც ფხვნილზე დამზადებული პროდუქტები შემოდის, ან არის ულტრაპასტერიზებული, ან არის გაჯერებული იმ დანამატებით, რომელიც არ არის სახარბიელო ჯანმრთელობისათვის და ჩვენ მხოლოდ ხელს შევუწყობთ ესეთ ადამიანებს და ჯობია რომ რაც შეიძლება მალე მათთვისაც უკეთესია, მაგრამ ზოგი ადამიანი
იყო მეწარმე, ესაც უნდა ვთქვა და მერე გადავიდა ეტაქვეშეთში, იმიტომ რომ ვერ გაუძლო ამ კონკურენციას, წნეხს ვერ გაუძლეს და ჩვენც ვამბობთ ხოლმე და მიმართავთ სურსათის უნებლობას და მე მგონი სწორი მოთხოვნა ჩვენ არის საშუალო მეწარმეებისთვის, რომ ან ყველა მოგვაქციეთ ერთ რეგულაციაში, ან ყველას გაგვანებთ თავი, იმიტომ რომ ვერ გაუძლებთ დიდხანს ჩვენ ამას ამ ყველაფერს და იძულებული გავხდები შეიძლება ჩვენი დღეს მე და ჩემნაირები ისევ გადავიდეთ ეტაქვეშეთში. იმიტომ რომ ეს ადამიანები იძულებულები გახდნენ ამათ ვიცნობ ბევრ ადამიანს რომელმაც ვეღარ გაუძლო ამ ყველაფერს ამ კონკურენციას ვერ გაუძლო იმიტომ რომ შენი მეზობელი ამზადებს ყოველგვარი კანონის გვერდისავლით და უჯდება გაცილებით იაფი და არქმევს ყველს რომელიც რეალურად ყველი არ არის აგერ ჩავატარეთ კახა იყო ერთ-ერთი ინიციატორი კვლევა და ბოლო კვლევა 15-დან 14 ნიმუში იყო ფალსიფიცირებული. ესე იგი წარმოიდგინეთ რასთან გვაქვს საქმე. ყველთან მიკავშირებით. ეს რამხელა ციფრია, ამიტომ ეს ყველაფერი არის გასაკონტროლებელი და სახელმწიფომ უნდა გააკონტროლოს, თუ შეიძლება მივიღოთ კანონი, შეიძლება მართლა ვიღაცამ გვერდი აუაროს და ესაც არ იქნება გამორიცხული და ეს წარმოუდგენელია იქნება, მაგრამ ეს უნდა იყოს იმდენად მცირე თუ მართლა ხელს მოკიდებს ამას უნებლობა და გააკონტროლებს და დაევალებათ, რომ ის 1-2 არაკეთის ინდისი ერთო დარჩება ამიც ვერ შექმნის საერთო ჯამში და იქნება წავალთ წინ და დავიხოცოთ. რაღაც კიდე დავამატო აუცილებლად რომ აუცილებელია კიდე მომხმარებლის ცნობიერების ამაღლება და მისი ზრდა. ამიტომ თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტრო იქნება თუ ზოგადად სახელმწიფო უწყებები. ეგ ხო ცალკე პრობლემაა კიდე. თქვა სოციალური კლიპები, როდესაც რაღაც კონკრეტულ საკითხზე სახელმწიფო ახდენს ზეგავლენას მოსახლეობაზე და ასწავლის და მიუთითებს სად რა როგორ. ძალიან კარგი იქნება თუ ესეთი რაღაცა პროგრამა მზადებთ ხოლმე ასეთ კლიპებს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომ როცა ადამიანს ეცოდინება, რომ აი ეს აქ არ უნდა იყიდოს, ის არასოდეს არ იყიდეს. იმიტომ რომ ის ეცოდინება უნდა იყოს ეტიკეტირებული, უნდა იყოს სათანადო პირობებში შენახული და ესეც ერთგვარი ბარიერი იქნება იმ არაკეთილსინდისიერი მეწარმისთვის, რომ ვერ გაასაღოს თავის კვებულს. ჩვენ არავის წინააღმდეგი არ ვართ, აბსოლუტურად სწორად თქვა ბატონმა ნიკოლოზმა, ჩვენი უბრალოდ ჩვენი სურვილია, რომ ყველა მოვეცეთ ლეგალურ ჩარჩოებში და ყველა კონკურენცია გადაწყვიტოს, ვისი იქნება უკეთესი და ვინ შეიძლება რომ ბაზარზე დარჩეს მომავალში. და ეგრეთ წოდებულ ბებოს ყოლს ეს არის მე ვფიქრობ უფრო მეწარმისთვის და ბებოსთვის გაკეთებული საქმე, რომ მართლა იმ ბებოს ნამდვილად ვინც ამზადებს აუცილებლად მისთვისაც კარგია, იმიტომ რომ შედარებით უფრო кайფაში გაყიდის და მოთხოვნადი გახდება, იმიტომ რომ ვიცით რომ ეხლა წვალობს, აკეთებს 60 თავს და მართლა გაყიდის იმას ნორმალურად. არის ზუსტად მისი შვილიშვილი რომელ თავს შეჭამს, ამიტომ ის ყოველთვის სუფთაა და კარგია და კი ბატონო. ეს არის ორივესთვის, ბებოსთვის და იმ მეწარმეებისთვის თუ დაფიქრდებიან, მაგრამ ამ ყველაფერს კანონის ძალით რომ მოხდება, თავის თავზე ვინც წაყვება ამ ყველაფერს იგრძნობს რომ მართლა წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ქვეყნისთვის, მათთვისაც და ბიზნესისთვისაც. ბატონო თენგიზ რამდენად შეგვეძლება ვთქვათ, რომ პრინციპში აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ, კეთილსინდისიერი იყო მეწარმე და ვერ გაუძლო რაღაც გარკვეულ რეგულაციებს, გარკვეულ რაღაც ვალდებულებებს და გადავიდა, ვთქვათ, ეტაქვეშეთში. არის იყო მეც ვიცი, რომ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ვთქვათ, როგორც ვიცით, პირველადი წარმოება 200.000-მდე გათავისუფლებულია დამატებით ღირებულების გადასახადიდან. მაგრამ იყო ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ერთი ფირმა უქმდებოდა, როგორც კი 200.000 მიაღწევდა და იქმნებოდა მეორე ფირმა. აი, ანუ მეწარმეები ყოველთვის ხედავდნენ რაღაც კი ისეთ ასე ვთქვათ ჯებირებს, რომელიც მათთვის იულად გადასალახი შეიძლებოდა ყოფილიყო. ეს ერთი საკითხი და მეორე ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე ესეთი დისკუსიები სურსათის უნებლობაზე და ასე შემდეგ. რამდენად შეგვეძლება ვთქვათ, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან ეტაპობრივად საქართველოში თითქმის აღარ დარჩება სურსათის ისეთი მწარმოებელი, რომელიც არ იქნება ან ბიზნეს ოპერატორი, ან უნდაც სურსათის მწარმოებელთა რეესტრში შესული. აი ეს რამდენად. პირველ შეკითხვას რაც შეეხება გადასახადებს, ეს ჩვენი კომპეტენცია არ გახლავთ, ეს ფინანსთა სამინისტროს კომპეტენცია გახლავთ, თუმცა ესეთი შემთხვევები რა თქმა უნდა არის ალბათ რომ ფირმას დახურავენ, რომ გადასახადი არ გადაიხადონ, მაგრამ ეს სურსათის კონტროლზე გავლენას არ ახდენს, იმიტომ რომ თუ კონტროლის მექანიზმები
რაც გაწერილია, კარგად და გულდასმით შესრულდება, ახალი ფირმა გაჩნდება და ისიც ჩააბარებს ყველს ობიექტს, მაინც ის კონტროლის ქვეშ იქნება მოქცეული. ამას ჩვენთვის გადასახადს მნიშვნელობა არ აქვს. 200.000 ზღვარი ეს ჩვენით არის გავლებული, ჩვენი კანონით, ხო რომ 500.000-მდე არის საგადასახადო კოდექსი. 200.000 ზღვარი ჩვენთან გავლებულია, იმიტომ რომ მას მცირე მეწარმე სტატუსი აქვს მინიჭებული და შედარებით იოლი მარტივი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო კონტროლი ეხება. მეტი სხვა განსხვავება ჩვენ ხო, ეს ჩვენი კომპეტენცია არ არის, ჩვენი გადასახედიდან ეს არის სახელმწიფო კონტროლის გამარტივებული წესი ეხება მას. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, შეგვიძლია ვთქვათ თუ არა, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან სურსათის მწარმოებელი მიუკვლევადი აღარ იქნება. არ უნდა იყოს 2020 წლიდან კანონის ეს მოთხოვნა ამოქმედება. ჩვენ წელსვე ამ დადგენილებას განხილვების შედეგად ამ ახალ დადგენილებას უკვე დავამტკიცებთ, რომელიც ესე ვთქვათ მარეგულირებელი იქნება, აი ის მეთოდოლოგია სწორედ რაც ავხსენით დღეს და მოვყევით და სურსათის ეროვნულმა სააგენტომ უნდა დაიწყოს სრულყოფილი მოქმედება და აღსრულება როგორც კანონისა, ასევე ამ ახალი დადგენილების. კი ბატონო. ჩვენ ხშირად გქონია ასეთ თემაზე საუბარი და ყოველთვის იყო საუბარი, რომ არასაკმარისი რაოდენობა იგივე ინსპექტორების სურსათის ეროვნულ სააგენტოში საკმაოდ ცოტა ის ხალხი, რომლებიც ინსპექტირებას ახდენენ. ამ პერიოდიდან, ასე ვთქვათ, 2020-ის 1 იანვრიდან ეს რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება, ანუ შესაბამისად კიდევ უფრო მეტი დატვირთვა მოვა სურსათის ეროვნულ სააგენტოზე. რამდენად ეს ჩემი აზრით პრობლემა არ იქნება, ეს არ იქნება მთავარი პრობლემა. ჩვენ ასეთ შემთხვევაში ვიქცევით შემდეგნაირად. ვიღებთ მაღალი ბრუნვის და მაღალი რისკის საწარმოებს და ჯერ იქიდან ვიწყებთ. ანუ მაქსიმალური გავლენა რო ვიქონიოთ ბაზარზე, არ შევდივართ დავუშვათ ისეთ სახაჭაპურეში, რომელიც 10 წალ ხაჭაპურს ყიდის დღეში. პირიქით, ვიწყებთ მაღალი ბრუნვის საწარმოებიდან, რომელიც დღეში 1 ტონა, 2 ტონა ყველს იბარებს და ძალიან ბევრ პროდუქციას ყიდის და ღმერთმა გააყიდიოს ოღონდ კანონის ფარგლებში და აქედან დავიწყებთ და ბაზარზე ეს საკმაოდ სწრაფ გავლენას მოახდენს და შემდგომ ჩავალთ წვრილ ობიექტებამდეც. კი ბატონო. თქვენთან აი ბიზნესისთვის ვთქვათ, როდესაც რაღაც გარკვეული საკითხები ჩნდება, რომელიც რაღაც გადაჭრას საჭიროებს იგივე მყისიერს თუ ეტაპობრივს და ასე შემდეგ. რა კომუნიკაციის ეს კითხვა ორივესთან არის, რა კომუნიკაციის მეთოდები არსებობს, ვთქვათ იგივე თქვენ ხართ როგორც მეწარმე, ასევე ასოციაციები, რომლებშიც გაერთიანებული ხართ. აი რამდენად ეფექტურია გარკვეული საკითხების წამოჭრისას თქვენი კოორდინირება და ამ საკითხების გადაჭრის მექანიზმები. მოგახსენებთ, რომ რაც შეეხება სურსათისუნებელობის ცხელხას, ეს არის ასე ვთქვათ, ყველა მოქალაქისთვის და მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი, რომელიც რეაგირება ხდება. ხშირად სრულც არის ხოლმე ეს განგაში და ზარი, ჩვენ საწარმოზე ეს პირადად გვაქვს განცდილი. ეს არის ერთ-ერთი სწრაფი და კარგი საშუალება. მე რაც ვიცი, დანარჩენი კომუნიკაციას, რაც შეეხება ასოციაციას, პირადი ურთიერთობებით გვაქვს, რა თქმა უნდა, იგივე ბატონ თენგისთან, მინისთანაც, რა თქმა უნდა, კავშირი და ალბათ ცოტა ხანში მოგვიწევს კიდევ შეხვედრა. დიდი ხანი არ არის ფორმატი დავგეგმეთ რამდენიმე თვის წინ, მაგრამ მინდა ისაც აღნიშნო, რომ ეს ეფექტურად ბოლომდე ვერ მიდის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემები. რაც შეეხება თქვენ ასოციაცია აღნიშნეთ, ამ ასოციაციაში ვინ ვართ, რომ მაყურებელმა წარმოდგენა შეექმნა, შეიძლება ბევრმა არ იცის, ვართ ის ინტენსიური, ანუ ორგანიზებული ფერმები გაერთიანებული, ვინ შემოვიყვანეთ საქართველოში მაღალპროდუქტიული ჯიშები, წავედით ამ რისკზე. პირველი ანუ დახმარება და სიკეთე მოდი ჯერ კარგს ვიტყვი და მე რა პრობლემები მეყვა ამ ყველაფერს იყო იაფის ესხი უპროცენტო თითქმის 1%-იანი, 2%-იანი, რაც მართლა ბიზნესის დასაწყება და სოფლის მეურნეობაში იყო ნამდვილად ჰაერივით საჭირო, მაგრამ იყო ეს დოლარში. რაც ჩვენი ძოლის და წვალების მიუხედავად, მაინც მივიღეთ დოლარში და 1 და 65-დან დავიწყეთ ამის დახურდავება და შემდეგ დღეს გვიწევს ლარში გადავიყვანეთ ამ ასე ვთქვათ კურსის ცვლილებამ ძალიან დიდი ზარალი მოგვაყენა. ის რომ კომუნიკაციას საუბრობ, ჩვენ დავგეგმეთ ბატონი თენგიზიც იქ იყო რომ
დაზღვევასთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო აუცილებლად დახმარება ამ ფერმებზე. უნდა ყოფილიყო რა თქმა უნდა საქონლის დაზღვევაზე. უნდა ყოფილიყო პირუტყვის შემოყვანასთან დაკავშირებით 50%-იანი გრანტი, რომელი გრანტიც ძალიან კარგად ვრცელდება გაურკვეველ პროდუქტებზე, რომელიც საქართველოში თითქმის არც არის, გამოცდილებაც არ იყო. მე არ მინდა რომელიმე წარმოებელს ამ კულტურას და მის მიმდევარს მივაყენო ჩრდილი და რა თქმა უნდა ყველაფერი გვჭირდება და რაც გაყიდვადია, მაგრამ იგივე ჟოლო, იგივე 1000-ნაირი მაყვალი და ასე შემდეგ და კენკრა და მრავალწლიანი კულტურები, მაგრამ ის რომ რძე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ბავშვი ისე არ გაიზრდება ჯანმრთელი და ვერ გაიზრდება ფიზიკურად ძლიერი თუ სათანადო რაოდენობის ძეს არიღებს და ამის გამოცდილება გვაქვს ევროპაში, ამერიკაში და ქვეყნებში, სადაც რძის მიღება დაიწყეს, ანუ რამდენი სანტიმეტრით გაიზარდა იგივე ბავშვების სიმაღლეში პროცენტულობა, იგივე ჯანმრთელობა მათი და ასე შემდეგ. მახსოვს კიდევაც გაეროს ერთ-ერთი პროგრამა იყო ერთი ჭიქარზე. ერთი ჭიქარზე ძალიან კარგი ეს იგივე ამერიკაში ჩვენ A-კლასის ზე პირველი ხარისხი რაც შემოდის ყველა შტატში არის ერთი ან ორი საწარმო, სადაც ბავშვთა ხაზი არის და გაივლის ამ ბავშვთა ხაზს და ეს აუცილებელია რომ საბავშვო ბაღებიდან დაწყებული სკოლებამდე მიირთვან ეს ყველაფერი, ანუ ჩვენ რძეზე როდესაც საუბრობთ განსაკუთრებული ხელშეწყობა, იმიტომ არა რომ მე წარმოვადგენ ბერძეობის ასოციაციის თავმჯდომარის, არა, ეს არის საერთოდ მნიშვნელოვანი ჩვენი მომავალი თაობისთვის, ჯანმრთელობისთვის და მოგეხსენებათ რომ ამას განსაკუთრებული ყურადღება უნდა ექცეოდეს. იგივე ყბადაღებული DGG-ს თემა, სადაც ვერ შევდივართ ხმრითან კონკურენციაში ნედლი რძე და მუდმივად აგერ ბატონი კახა არის გადამამუშავებელი საგზის წარმომადგენელი. გვაქვს ამ ფასებთან პრობლემები, რომ ჩვენ ძალიან ძვირი გვიჯდება საქართველოში, იმიტომ რომ DGG გვაქვს DGG-ი იბეგრება და რძე არ იბეგრება, ამიტომ რძისგან დამზადებული ჟემზავო პროდუქტები, ნედლრიძისგან დამზადებული არ თავისუფლდება, ფხვნილში მომხმარებელი, წარმოებელი ითვლის DGG-ს, ანუ იაფი უჯდება შედარებით, ეს ფხვნილი საიდან მოდის, ხო, დაბალხარისხიანი რძისგან, რომელიცშიც დაყვანილია მინიმუმამდე სასარგებლო თვისებები და იმ რძისთვის საჭირო საკვები იმ ფერმერს უკვე სუბსიდირებული აქვს ევროპაში და იქ უკვე იაფი უჯდება, იმიტომ რომ სახელმწიფო ყოველ ჰექტარზე უნაზღაურებს სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით სხვადასხვა რაოდენობა თანხას, რასაც ჩვენ ვერ ვებძვით და ეს რამდენიმე ფერმა ვინც ვართ, მე მინდა გულისთქივით აღნიშნო რომ ბიოზე უარი ვთქვი, იმიტომ რომ ვეღარ გაუძელით ამ კონკურენციას და 5 წლიანი შრომა წყალს ჩაგვეყარა, მაგრამ ეს ფერმა შევცვალეთ ბიოს სერტიფიკატი ჰქონდა, იგივე ლაბორატორიის პრობლემიდან გამომდინარე, რომელსაც შეგვიჩერდა და ევროპაში გადავამოწმეთ და არაფერი პრობლემა არ იყო. ეს ცალკე პრობლემა და ანუ წეგან რომ დავიწყეთ საუბარი, კომპლექსური პრობლემებია. მესმის რომ განვითარებადი ქვეყანა ვართ, არ ვართ ახლა იმ სიძლიერეს რომ ყველაფერი ერთ დღეში მოვაგვაროთ, მაგრამ ვერ ვხედავთ იბზაობას მაგალითად ამ დარგში, რომ მიდიოდეს ასე ვთქვათ თანმიმდევრობით ის ყველაფერი, რომ როგორ გავაკეთოთ, როგორ წავიწიოთ წინ და ელემენტარულად ქვეყანას, რომელსაც გააჩნია იმ 5 ქვეყანას შედის ყოფილ საბჭოთა კავშირში, რომ ჩვენი ნედლერწით გამოვკვეთოთ ჩვენი მოსახლეობა და ამის რეალური გამოცდილებაც უკვე შევიძინეთ გარკვეულმა ფერმერებმა და მზად ვართ რომ გაუზიაროთ. ამ ყველაფერში რაღაც პროგრამებით თითქოს ამოქმედდა, რაღაცა იწყება, ვთქვათ, იგივე ლენდოლეიკი, მანამდე FAO-ი გვეხმარებოდა და ეხა ის პროგრამაც იწურება, IFAD-ის პროგრამა დაიწყება, მაგრამ იმდენად მცირეა ეს ყველაფერი, თუ კომპლექსურად არ მეუდექი და ეს ურთულესი დარგი არ ავაღორძინეთ, მუდმივი ეს პრობლემები ყოველთვის იდგება და ამაში სახელმწიფოს როლი არის, ლომისწული ეკუთვნის სახელმწიფოს. რაც შეეხება ჩვენ ასოციაციას მზად ვართ ფერმერებთან და სახელმწიფოსთან გავწიოთ ის შუამავალი რგოლის ფუნქცია, რომელთაც იგივე სპეციალისტების მოძიების კუთხით ვინ არის უკეთესი, რა პრობლემებს ვაწყდებით და პირველი პიონერები ვართ, ასე ვთქვათ და ეს პრობლემები არის ძალიან დიდი და გადავლახეთ უკვე 5 წელზე მეტია ამ პრობლემებს ვებძვით და შედარებით უკეთესობა, მაგრამ მაინც ძვირი გვიჯდება ეს რძე. ჩვენი мотивация არის რომ გავაიაფოთ ეს რძის პროდუქტი, რძე რომ შემდგომში პროდუქციაც გავაიაფოთ და აი ჯაშახი კონკურენცია რო იქნება, იგივე წეგარო საუბრობთ, ის კანონი ამასაც შეეხება, თუ კი გაკონტროლდება, ამ ინტენსიურ ფერმებზეც აისახება სახვალიოდ, იმიტომ რომ
ხვალ თქვათ იგივე არაკეთილსინდისიერი მეწარმე რომელიც გამოვა და ეტიკეტირებას გაუკეთებს და იქნება მართლა აღნიშნული ეს ყველია და მართლა ნედლძისგან არის დამზადებული უფრო მოთხოვნადი გახდება და ის თანხა რომელიც 60 მილიონი ქვეყნიდან გაედინება ფხვნილში ეს თანხა ჩაბრუნდება ისევ წარმოებებში გაკეთება ფერმები და ამის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღეს კიდევ ვიძახით რამდენიმე წელს ვითხოვთ ჩვენ ამ დღეგეს მოხსნას რომ ჩვენც განვითარდეთ ვისწავლოთ იაფირძის პროდუქტის რძის ასე ვთქვათ წარმოება რომელიც შემდგომში უკვე 3 წელი იქნება თუ და რაღაც პერიოდის მერე ისევ საჭირო იქნება და შეხედავს ქვეყანა აქ ბევრს არ ზარალობს ნამდვილად პირიქით ის თანხა რაც გადის იმ თანხის კომპენსირებით ორიმდეს ამოვიღებთ და აქ პირუტყვს მოვამრავლებთ და ასე შემდეგ. ცოტა ხნის წინ ჩვენ გქონდა სწორედ ამ თემაზე საუბარი თუ არ ვცდები მაშინაც ბატონი თენგიზი იყო ჩვენი სტუმარი ბატონი მერაბი ჩხარდიშვილი იყო ჩვენ სტუდიაში სტუმრად თქვენ ასოციაციაშიც იგივე შეხედულება აქვს თქვა დღეგესგან გათავისუფლებასთან დაკავშირებით თუ რაიმე განსხვავებულია დავიწყებ იქიდან თუმცა დამისვით ანალოგიური შეეხება კომუნიკაციას რა შეეხება კომუნიკაციის პრობლემა დღეს ნამდვილად არ დგას ბატონ თენგიზთან იქნება თუ ბატონ მინისტრთან იქნება თუ რაღაცა ეს ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ სხვათა შორის მეც აღვნიშნე მაგრამ ბოლომდე ვერ მივდივართ ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი რაღაც რომ რძე და რძის პროდუქტები ზოგადად ხო არის ქვეყნისთვის სასურსათო უსაფრთხოების ერთ-ერთი შემადგენელი პოსტულატი იმიტომ რომ ჩვენ ისეთ გარემოცვაში ვცხოვრობთ სამეზობლო პოლიტიკას თუ ავიღებთ ისეთ სიტუაციაში ვართ რომ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხი სახელმწიფოსთვის თუ არ აქვს მას საკუთარი თვითმკვარი რძე ხორცის პროდუქტები და ხორბალი ის სულფასოვნად ვერ ჩაითვლება ამ შემთხვევაში იმ სიტუაციაში როცა სოფლა ცხოვრობს დაახლოებით ნახევარი მოსახლეობის და მთლიანი შიდა პროდუქტის და 7% ქმნის ეს მისახედია ეს თემა. ამიტომ ჩემი სურვილი იქნება, ჩვენი სურვილი იქნება ზოგადად რომ აგრომიმართულება, თქვა მეცხოველეობის მიმართულება, მებრძოლების მიმართულება ერთ-ერთი პრიორიტეტი იყოს ქვეყნისთვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უფრო მეტი ფართო არეალი მიეცეს მოქმედების. იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, ბატონი ნიკოს ხედავს, რომ ის პრობლემები, რომელიც ჩვენ წინაშე დგას, კი ყველა ასე ვთქვათ გულისხმობით გვისმენს და შედის ჩვენ მდგომარეობაში და აბსოლუტურად ზუსტად ესმის, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ და ვსაუბრობ, მაგრამ ეს თუ არ გადაწყდა ეს და ნაბიჯ-ნაბიჯ თუ არ ვიარეთ წინ, ხო, ვერ დღეგეს თემა, ვერ ნებისმიერი სხვა თემა, რომელიც აი ამ სიტუაციას როგორ უნდა სუბსიდია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და მარტო თქვა ყურძენზე არ შეიძლებოდა ეს და ეს ფერმები იხურება ან ვერ ვითარდება და კაი შემთხვევაში ვერ იზრდება. უკეთეს შემთხვევაში ვერ იზრდება. კი ბატონო, მაქსიმალური ყურადღება აგროსექტორს, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ, ვთქვათ, ამ სასურსათო უსაფრთხოების, აქ სურსათ სუნებლობაზე არ არის საუბარი. არის რომ ჩვენი თავი გამოვყვებოთ და რაღაცა გასაჭირის დროს კონდეს იმის საშუალება. რის რესურსიც გაგვაჩნია რომ არის ქვეყანა ვერ შეძლებენ, მაგრამ საქართველოს შეუძლია რომ გავაკეთოს ეს. უყურეთ იმ ოდენობის სულფეხა ქოსანი პირუტყვის პირობებშიც კი რომელიც საქართველოს დღეს გააჩნია და მეწვეული საქონლის და ფურების ოდენობიდან გამომდინარე ჩვენ უნდა ვაწარმოებთ დაახლოებით 4-ჯერ მეტ და 6-ჯერ მეტ რძეს. ვექ ცალკე კატასტროფა ინდოეთს უსწრებთ მარტო ერთ სულ მონაწილეზე ძროხაზე და ეს ალბათ მეძეულიც არ შეგვიძლია დავარქვათ ალბათ უფრო ეს მეხორცული უნდა გახდეს. ну ძირითადად ალბათ უფრო ოჯახები თავის გამოკვებისთვის რაღაც ცოტა რაოდენობა და მაგის გარდა აი ამ კონტროლის მექანიზმების ამოქმედების შემდეგ თუ ყველაფერი ახსნილების მექანიზმი კარგად წავიდა იქიდან შემოსული თანხები სახელმწიფოს წესი და რიგით მიცემს იმის საშუალებას რომ ეს მიმართულება უფრო მეტად დაფინანსდეს და უფრო მეტად ხელი შეეწყოს იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ რძის ოდენობას ვერ გავძვით და ვერც ფასს ვერ დავწევთ იმიტომ რომ დეფიციტი ყოველთვის ფასს მაღლა აწევს და საბოლოო პროდუქტის მოხმარების იგივე საკითხები აქვთ ეხლა მერძევეები უფრო არიან ეთერში და იგივე საკითხები აქვთ იგივე მეფრინველეებსაც როდესაც ნედლი აგროსექტორზე საუბარი და კი ბატონო თქვენ აღნიშნეთ რომ კომუნიკაციის ნაკლებობა არ არსებობს ნამდვილად არ არის კომუნიკაცია მეც არ შედეგზე ვერ გავდივართ ანუ რაღაც ბარიერები არის ეს ალბათ უკვე მომავალი გადაცემების
თემებია. მეც მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენც არ გვაქვს სამინისტროსთან და საკმაოდ ოპერატიულად მოდიან ხოლმე და საკმაოდ საინტერესო და მწვავე დისკუსიებში იღებენ მონაწილეობას, განსხვავებით სხვა უწყებებიდან, რომელსაც ვთხოვდით იგივე შემოსავლების სამსახურს, როდესაც ჩვენ დღეგესგან გათავისუფლების საკითხთან დაკავშირებით დისკუსია ვადავდით ახლა ბატონო გზარ და ნუ იცით რომ აი ბოლო განხილვა იქნება პარლამენტში ამაზე რა ვიცი მე კარგი იქნება თუ სამინისტროს გადააგზავნონ გოენ როგორც ვიცი ლენდოფლეიქში და აი ეს ლენდოლეიქმა დაუკვეთა ჩვენი მოთხოვნით ლენდოლეიქმა შეუკვეთა და თევზდა ახლა წავა პარლამენტში კი ბატონო და კი გამოგიგზავნოთ კი ბატონო დიდი მადლობა ბატონებო რომ მოგზავნით და მადლობა თქვენ რომ ესეთ საკითხებს ეხები და იხილავთ ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც თქვენ ბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება მცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგოთ. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში.